აბედიანი ექსიტ ლის. ალბ სკოლა პრომანტაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ხატვა, მუსიკა და ინგლისური. მე მიყვარს ყველაზე მეტად ხატვა. 3 წლის რა ვიყავი, დავიწყე ხატვა. წლის რა ვიყავი, შევედი ხატვის წრეზე, მაგრამ მერე გამოვედი. ძალიან მალე ვისწავლე ყველაფრის ხატვა და მაგიტომ გამოვედი. მე ვიცი ადამიანების ხატვა, ხის ხატვა, კიდევ ვიცი ვარსკვლავის ხატვა და ნაძვის ხის და მე კიდევ ვიცი ყვავილების ხატვა ძალიან კარგად. ჩემი საყვარელი ფერებია შავი და თეთრი. მე ყველაზე ხშირად ხატავ ფანქრით. მე ვაფერებ ფერადი ფანქრით. ყველაზე ძნელია ნაძვის ხის და ხატვა. ნაძვის ხის ყოველთვის ხატავ, მაგრამ ყველაზე ლამაზი არის ახალ წელს. ახალი წელი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ჩემს მას აქვს დაბადების დღე მაგ დროს. უკვე 3 წელია აღარ მიჩე რა თორის ბაბუასი. იმიტომ აღარ მიჩერა, რომ ხანდახან ისა დედა და мама აი სადმე წამიყვანა ხნა შეიძლება თვითონ ზალაში შედიან და ზალაში ხო თქვა ნაძვის ხის და მეუბნებ მე და ჩემ ძმას გვეუბნებიან რომ დავგელოდეო და მე მგონია რომ აი აივანზე აქვთ თა ისე საჩუქრები და მე გამოიტანენ. მე დარწმუნებულია თოის ბაბუა რომ არ არსებობს. რო არსებობდეს იქნებოდა 1.87 წლის. მისი ნამდვილი სახელი იქნებოდა დათო. მე დაბადების დღე უფრო მიყვარს ვიდრე ახალი წელი. ჩემ ერთობით დაბადების დღეზე და ვიდივართ ეს ბატუტებზე და ახალ წელს ბატუტები არ გვაქვს ახსის და თან ჩუქნიან ბევრ საჩუქრებს. ჩემი ოცნების საჩუქარი არის ჰარი პოტერის წიგნი. კითხვა ძალიან მიყვარს და ჩემი საყვარელი წიგნი არის ჰარი პოტერის წიგნი. ჯერ არ წამიკითხავს, მაგრამ ვიცი რომ ძალიან საინტერესოა. საპრებიდან მე და ვიყო წითელ ქუდა. ამ შენია გემმა შეჭოვს, იმიტომ რომ დედას დავიჯერდი და ტყეში არ შევიდოდი. ჩემმა ხატებს ვაგრო, ვებ უკვე ძალიან ბევრი მაქვს. ჩემმა ხატებს იმიტომ ვაგროებ, რომ სამახსოვროდ მქონდეს. გამოფენა ჯერ ამქონია, მაგრამ მინდა მქონდეს. მე მაქვს სახლში მერახი და მინდა მერახის გარშე კეზლებზე იყოს ჩემი ფოტოები. უფრო სწორედ ჩემი ნახატები. გამოფენაზე დავწერდი ჩემ კლასელებს. ისე კარგად ვხატავ, რომ არ ვაპირებ, რომ გავაჩუქო ჩემი ნახატები. ან გავყიდო. ძალიან ბევრი ფული რომ გადამიხადოთ, მაინც არ გავყიდი. მილიონი რომ გადამიხადოთ, მაინც არ გავყიდოდი ჩემ ნახატებს. მე ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგად მასწავლიან. ჩემი მასწავლებელი ძალიან ნაზია. კლასელები ზოგი არიან ცელქი, ზოგი ჭკვიანი. ჩემი საყვარელი საგნებია მათემატიკა და ინგლისური. ინგლისური ვასწავლობ უკვე 3 წლიდან. მე 3 წელს ვიყავი, ეგრე ვისწავლე ინგლისური კომპიუტერიდან და ტელევიზორიდან. არ ვიცი როგორ მოხერხე, მაგრამ ეტყობა, რომ ძალიან ნიჭიერი გოგო ვარ. ინგლისურის გარდა ვიდა ვიცოდე კორეული ენა. კორეა იმიტომ შემიყვარდა, იმიტომ რომ ფოტოებში ძალიან ლამაზი ქვეყანა არის. მე მინდა წავედე სამგზავრად იაპონიაში. თუ დრო მექნება და არ დავიღლები, იაპონიიდან წავალ კორეაში. ჩემი საყვარელი მასწავლებელია გვანცა გემიაშვილი. ის არის ბიბლიოთეკის მასწავლებელი. გვანცა მასწავლებელი იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან საინტერესო წიგნები აქვს. კიდე იმიტომ, რომ ძალიან ნაზია და ფერს გვეხდი მიხსნის მაგ წიგნებში. და გაიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ექიმობა იმიტომ დაწყვეტე, რომ ძალიან მიყვარს ოპერაციების გაკეთება. ბავშვობაში მინდა და რა გამოსვიყავი ინგლისურის მასწავლებელი. ახლა მინდა 14 წლის ვიყო, იმიტომ რომ ეგ რიცხვი
ვიფი ძალიან მიყვარს. ახლა მინდა ვიყო 14 წლის, იმიტომ რომ 14 რიცხვი ძალიან მიყვარს. სახლში ცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, ჩემი დედა, ჩემი მამა და ჩემი ბებო. მე კიდე მომყავდეს 5 ძმა და 5 და. ჩემი ძმა არის 4 წლის და ჰქვია ადემეტრე. ის არის ძალიან ცელი, ყოველთვის მარტყავს და არავის უჯერებს. ჩემი აზრით ადემეტრე გაიზრდება გამოვა მეხანძრე. ასე იმიტომ გონია რომ თამაშობს, მე ვარ მეხანძრე, ყველას გადავაიჩენა. მამიკვარის შვიდი მხიაროლი და კეთილი. მე ვარ მამიკას გოგო. დედი კვარი ლამაზი, ნასი და ძალიან კარგად შრომობს. ბები არის ძალიან ლამაზი და ძალიან მიყვარს ჩემი ბებო. ნადოსნური ჯოხი რომ ქონდეს, ასე ვიზავდი და ჰერი პოტერი გაჩნდებოდა. ინა ბავშვმა დამეტოვა კითხვა. ნიტად რო არ მერქვას რამე ქვებოდა. მე ნიტა და მერქვა მამიკომ და ჩემი სახელი ძალიან მოწონს. მაგრამ ნიტა რო არ მერქვას მერქმეოდა ნინი. შემდეგ ბავშვს უტოებ ასეთ შეკითხვას. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანი არის ბებია ჩემი ნანა სუხანიშვილი. ასე იმიტომ გონია რომ კორპუსში ყველა იცნობს. ბედნიერება არის ასეთი კარგი გოგო რომ ვარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.